ბედი და იღბალი. ბედი და იღბალი მიდიოდნენ. გზად ერთი ღარიბი კაცი ნახეს. იღბალმა უთხრა ბედს: მოდი დამენაძლევე და ნახავ, ეს კაცი როგორ გავამდიდრო. კარგიო, მიუგო ბედმა და დანაძლევდნენ. იღბალმა კაცს მისცა ოქროს 100 თუმანი და უთხრა: წადი, დიდი დუქანი გახსენი, ივაჭრე და ქონება იშოვე. აქ რასაც წოალობ. წამოიღო გახარებულმა კაცმა ეს ამდენი ოქროს ფული და თქვა: ამოდენა ფული მაქვს, ცოტა რამე მაინც ვუყიდო და შელულ ცოლ-შვილს. ერთი წითელი ხელსახოცი შეიძინა. იყიდა ბლომად საჭმელ-სასმელი, ხელსახოცში გამოკრა და მოაქვს შინ. გზაში დაისვენა, ხელსახოცი გვერდით დადო. ჩამოუქროლა ერთმა მშიერმა ყვავმა, დასწვდა კაცის ქონებას და წაიღო მაღლა ცაში. მივიდა ღარიბი კაცი შინ დაღონებული და დაძმარებული. უამბო ცოლს თავს გადახდენილი.